BMG ახალი პრემიერის ახალი ეკონომიკური გუნდი პარლამენტში დღეს გიორგი ქობულიას და ვანო მაჭავარიანს უსმენენ. უმრავლესობის და უმცირესობის წარმომადგენლებს ჩავთავთ ანალიტიკაში. ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატის ერთ-ერთი აქცენტი ბიზნეს კლასტერების განვითარება. რამდენად არის დღეს ბიზნესის წარმოების ასეთი კულტურა და პრაქტიკა საქართველოში და რა ძალისხმევას წევს ამ მიმართულებით ევროკავშირი. ბიზნეს მოусმენთ ღია ეთერში. ვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ეკონომიკის მინისტრად გიორგი ქობულია, ფინანსთა მინისტრად ვანო მაჭავარიანი. განსხვავებული განათლება, გამოცდილება და პირველი მოსაზრებები ქონის განვითარებაზე, რომლებიც როგორც დღეს გამოჩნდა, ორი მინისტრის შემთხვევაში საკმაოდ განსხვავებულია. შემოსავლების თანაბარი განაწილება და ინდუსტრიალიზაცია ერთ მხარეს და მაქსიმალური გაციფრულება და ხარჯების ოპტიმიზაცია მეორე მხარეს. ნახოთ იმ ადამიანების მოკლე ბიოგრაფიები, ვინც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა და ფინანსები უნდა მართონ. იმიზნის მიღწევა რის გამო დეკლარირებულად ამ ქვეყნის პრემიერი შეიცვალა, ანუ სიგარების დაძლევა ამ ორი სფეროს ეფექტიანი მართვის გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნება. ელენე გოგბერაშვილმა შეკრა ერთად ყველაფერი, რაც ამ ადამიანების შესახებ არის ამ დრომდე ცნობილი. ივანე მაჭავარიანი 1997 წლიდან მუშაობდა თელია სონერას ჯგუფში შემავალ კომპანია ჯეოსელში. სატელეკომუნიკაციო კომპანიაში მისი კარიერა სუპერვაიზორის თანამდებობაზე დაიწყო. 2001 წლიდან იყო ფინანსური დაგეგმარებისა და საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი. 2013 წლიდან იკავებდა კომერციული დირექტორის თანამდებობას. ივანე მაჭავარიანს დამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირებისა და ეკონომიკის ფაკულტეტი კორპორატიული ფინანსების განხრით. გიორგი ქობულია 2001 წლიდან მუშაობდა საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია მაკინზის მოსკოვის ბიუროში. იკავებდა უფროსი პარტნიორის თანამდებობას. ქობულია მაკინზში რუსეთში, აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალურ აზიაში ნავთობისა და გაზის მიმართულებას ხელმძღვანელობდა. ქობულია კონსულტაციებს უწევდა კომპანიებს სტრატეგიის დაგეგმვაში, კაპიტალის დაბანდების ეფექტურობის გაზრდაში და სხვა. მაკინზამდე ქობულია მუშაობდა ერთ-ერთ უმსხვილეს ფარმაცევტულ კომპანია მერკ შარფენ დომის რუსეთის ფილიალში. გიორგი ქობულიამ დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი მკურნალის სპეციალობით. მაგისტრის ხარისხი კი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ემორის უნივერსიტეტში ბიზნესის ადმინისტრირების მიმართულებით მიიღო. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორ წარადგინა გიორგი ქობულია და ვანო მაჭავარიანი პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბაგტაძემ და რაზე გააკეთა მან თავის წარდგენაში აქცენტები. ეს რეფორმათა პაკეტი, რომელიც მე წავადგინე, მათი დაახლოებით 50% საჭიროებს თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას. ვანო მაჭავარიანის გამოცდილება ამ კუთხით არის მართლაც თვალსაჩინო. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი პროგნოზის მიხედვით დაახლოებით 1-დან 1.5%-მდე ზრდა უნდა უზრუნველყოს სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვამ. შესაბამისად ეს გახლავთ საერთოდ მნიშვნელოვანი მიმართულება. აკინზის სახელთან ასოცირდება მე-20 და 21 საუკუნის ტექნოლოგიური გარღვევების, მათ შორის მართლობითი სისტემის დახვეწის ძალიან დიდი ნაწილი. მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ბევრ სექტორში, როგორიც არის ენერგეტიკა, როგორიც არის ეკონომიკის სხვადასხვა სექტორის ინტეგრაცია გლობალურ ეკონომიკაში, კონკურენტუნარიანობის ამაღლება, შრომის ბაზარი. რა ფილოსოფიით და გეგმებით მოდიან პრემიერის რჩეულები ეკონომიკისა და ფინანსების სამართავად. დღეს ბოლომდე შეიძლება მეტი დეტალი ვიცოდეთ, რადგან პარლამენტში ამ დრომდე გრძელდება მათი პროგრამების მოსმენა. მანამდე მოვისმინოთ ის, რაც გიორგი ქობულიამ და ვანო მაჭავარიანმა პრემიერის მიერ მათი წარდგენის შემდეგ პირველ გამხსნელ სიტყვაში თქვეს. ეს და სამინისტრო წამყვან როლს შეასრულებს აი იმ რეფორმების განხორციელებაზე, იმ განხორციელებაში, რაც თქვენ ახლა მოისმინეთ, ეს არის პირველ რიგში მცირე მთავრობის კონცეფციის დანერგვა და ეკონომიკის ინკლუზიურობა. პირველი, რასაკვირველია, ხარჯების შემცირებასთან ერთად
პროცესების ოპტიმიზაციას და ბიუროკრატიის შემცირებას ნიშნავს და ეს დღევანდელ დღეს პრაქტიკულად შეუძლებელია გაციფრულების გარეშე. ფინანსის სამინისტრო ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე იქნება ამ პროცესში. რაც შეეხება ეკონომიკის ინკლუზიურობას, აქაც როგორც მოგეხსენებათ, ეს პრიორიტეტი ეხლა გაცხადდა მთავრობის მიერ და ბატონი პრემიერის მიერ და ეს თავის თავში მოიცავს იმ ყველა სიკეთის, რომელიც დღეს ჩვენ გაგვეჩნია, უფრო ესე ვთქვათ, სამართლიან განაწილებას და პრაქტიკულად თითოეულ მოსახლემდე მიტანას. ესეც რასაკვირველია, აისახება ფინანსთა სამინისტროს პრიორიტეტებში. ჩვენი ეკონომიკური განვითარების თვითონ ფილოსოფია ეფუძნება არა მარტო ეკონომიკურ ზრდას, არამედ ეკონომიკის შემოსავლების თანაბარ განაწილებას მოსახლეობაში. ჩვენ თვლით, რომ ესეთი მიდგომა არის ერთადერთი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობა ავამაღლოთ. ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი ყურადღება ეკონომიკაში დაეთმობა სოფლის და რაიონის განვითარებას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს რაიონებში და სოფლებში სიღარიბის დონე გაცილებით უფრო მაღალია. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვეგმავთ სერიოზული ინვესტიციების მოზიდვას აგრარულ და მომიჯნავე სექტორებში, აგრეთვე გეგმავთ სერიოზულ ღონისძიებებს დაკავშირებულ საშუალო და მცირე ბიზნესის მხარდაჭერისთვის. ამასთან ერთად დიდი ყურადღება დაეთმობა კერძოდ ინდუსტრიალიზაციას და ტექნოლოგიებზე დამყარებული ეკონომიკის განვითარებას. აქაც ჩვენ გეგმავთ ინვესტორების მოზიდვას საქართველოში. რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ ქვეყანაში და რაზე მიუთითებს ის აქცენტები, რაც სულ რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ. ესმით თუ არა ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრობის ჯერ კიდევ კანდიდატებს, რა არის ქვეყნის მთავარი გამოწვევები დღეს იმისთვის, რომ დაიძლიოს სიგარიბე, განვითარდეს ქვეყანა, წახალისდეს კერძო სექტორი და შეიქმნას სამუშაო ადგილები. ჩვენი სტუმრების ანალიზს მოვისმენთ დღეს ანალიტიკაში. უმრავლესობიდან ჩვენი სტუმარია დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი რომან კაკულია. მოგესალმებით ბატონო რომან, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ვიცი რომ ამ დროსაც მიმდინარეობს ეს განხილვები და ცხადია დიდ დროს არ წაგართმევთ. პირველი რაც მინდა გკითხოთ არის ის თუ რა შთაბეჭდილება დატოვა თქვენზე ახალმა ეკონომიკურმა გუნდმა, რამდენად ესმით თქვენი აზრით ამ ადამიანებს რა არის დღეს ქვეყნის მთავარი გამოწვევები და რამდენად თავსებადია მათი ფილოსოფია იმ გამოწვევებთან, რაც უნდა მოგვარდეს გისმენთ. ალბათ ორი ნაწილისგან შედგება შეფასება. ერთი არის ის, რაც თქვენ ბრძანეთ რამდენად ესმით და მე ვფიქრობ, რომ ხედვა, უბრალოდ დანახვა იმისი თუ სად არის პრობლემები, საკმაოდ ადეკვატურია, მაგრამ აქ ეხლა მართლობის მე-6 წლის თავზე თავის მოწოდება იმით, რომ ხედავთ პრობლემებს, ეს ეხლა ნაკლებად ეფექტურია, ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ამ პრობლემების მოგვარების გზები და ინსტრუმენტები. ამ მოკლე შეხვედრაში ამ ყველაფერში დეტალურად გარკვევის საშუალება ჩვენ არ მოგვეცა, ამიტომ ჩვენ ახლა იძულებული ვართ დავკმაყოფილდეთ ხედვის იმ ნაწილით, რომელსაც ქვია დანახვა იმის თუ სად არის პრობლემა და ეს რა თქმა უნდა საქმის ძალიან დიდი ნაწილია, მაგრამ ახლა ის რომ ინკლუზიური უნდა იყოს ჩვენი ეკონომიკა, ეს დღევანდელი აღმოჩენა არ არის, აქ ყველაზე მთავარი მომენტი არის თუ რა ინსტრუმენტით მივდივართ ჩვენ საზოგადოების იმ ნაწილთან, რომელთათვისაც გამოწვევა იყოს სწორედ ის, რომ ეკონომიკა არ იყო ინკლუზიური. აქ იყო საუბარი გადანაწილებაზე დოვლათის, ეს ცხადია არის ეკონომიკის პირველი კურსის თემა, როდესაც ეკონომიკა განიხილება დოვლათის დაგროვების და ხოლო შემდეგ მისი მაქსიმალურად სამართლიანად გადანაწილების თემად. აქ ლაპარაკი სწორედ იმაზეა, ის დოვლათი, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელსაც ჩვენ გენერირებას ვახდენთ იმ ეკონომიკით, რომელიც ჩვენ გვაქვს, აქ როგორ შევარჩიოთ ოპტიმალური მიდგომა იმისათვის, რომ არ შეჩერდეს მიმდინარე პროცესები, რომელმაც პრინციპში უზრუნველყო გარკვეული პოზიტიური სიგნალები მაკროეკონომიკასთან დაკავშირებით და იცით თქვენ ახლა ეს თემები ზოგადად საერთაშორისო ეკონომიკაში ჩვენი პოზიციონირებისათვის აუცილებელი ინდიკატორებში ჩვენ არ აგვაქვს საქმე ცუდად, მაგრამ ის თავარი გამოწვევა, რასაც ქვია, რომ საზოგადოება
სოფლად განსაკუთრებით და კარგია რომ მათ გამოყვეს ეს სოფელი და რეგიონი, იქ რომ ამას ვერ გრძნობენ, ეს ჩვენთვისაც გასაგები იყო, მთავარია რა ინსტრუმენტებით მივალთ იქ. და ამ ინსტრუმენტებთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი კითხვა ჩამოთვალეთ ბატონო რომან. როგორც მივხვდი, დღეს ვერ მიიღეთ ამ თქვენს კითხვებზე პასუხები სწორედ ზომებთან დაკავშირებით და გადაჭრის გზებთან დაკავშირებით, ანუ ზოგად ხედვასთან და ზოგად ეკონომიკურ ფილოსოფიასთან კი არა, რაზეც არაერთხელ გვიკამათია მათ შორის ჩვენს ამ სტუდიაში, არამედ კონკრეტულ გზებზე თუ როგორ უნდა მიიღწეს თუნდაც ინკლუზიურობა. იცით რა შესაქმე, მე დღეს არც უნდა მოლოდინი ახლა რა ასეთ დეტალებში შევიდოდით, ამიტომ გითხარით რომ დავკმაყოფილდი იმით რომ საკმაოდ სწორია დანახვა პრობლემების, თანაც ეს ადამიანები ახლა ახალი არიან ამ გუნდისათვის, ამას თავისი დადებითიც აქვს და უარყოფითიც აქვს, იმედია რომ მისი დადებითი მხარე იმუშავებს მხოლოდ, ეს ჩვენ პრეროგატივა პრემიერ-მინისტრს უნდა დაუტოვოთ, იმიტომ რომ მას გაცილებით უფრო მკაფიოდ აქვს ჩემზე ჩამოყალიბებული ეს ხედვა თვითონ ინსტრუმენტებთან დაკავშირებითაც და იმედია რომ საერთო მთლიანობაში ეს ასე ჩამოყალიბდება და ამიტომ პოზიტიურად ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს ძალიან სწორი დანახვა იმ სეგმენტების, რადგან უნდა მოგწეს აქცენტირება, მაგრამ ყოველთვის ინსტრუმენტი იყო პრობლემა თუ დამიჯერებთ ინკლუზიური ეკონომიკის და არა ის რომ ეს არ იყო იდენტიფიცირებული ან სწორად დანახული. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე რთული თემა, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ თქვენი ეთერითაც მათ შორის და იმედი მაქვს რომ ახალი მინისტრი იმ კონსულტაციების შედეგად, რომელსაც ყველა საჭირო ადამიანთან გაივლის, ის სწორედ სწორ გადაწყვეტილებამდე თუ როგორ უნდა მივიდეთ ჩვენ ამ ადამიანებამდე ისე, რომ ხარჯების დაკარგვა არ მოგვიწიოს გარკვეული თანხების და თანაც შედეგი იყოს მაქსიმალურად ეფექტური. ანუ მე როგორც მივხვდი, თქვენ აპირებთ მხარი დაუჭიროთ, ესე ვთქვათ, ენდოთ ამ ადამიანებს და ენდოთ სწორედ აი ამ ზოგადი ხედვის ნაწილში, რადგან ჯერ ზუსტად არ იცით რა ნაბიჯებს გადადგამენ ისინი იმისთვის, რომ რეალური შედეგები დავინახოთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არც მქონდა მოლოდინი ახლა რომ ეს დეტალურად იქნებოდა ყველა ნაბიჯი ჩამოთვლილი და ამიტომ მე პოზიტიურად ვარ განწყობილი, ძირითადად უფრო იმიტომ რომ თვითონ პრემიერის ხედვა ვიცი ამასთან დაკავშირებით და რადგან ჩვენ ვამდეთ მას ამ კანდიდატურების შერჩევა, იმედია მაის ხედავს სწორედ ამ უნარებს ამ ადამიანებში და იმის უნარსაც რომ მისი ხედვა ადვილად იქნება გაზიარებული და შემდეგ მთლიანი გუნდურობის პრინციპით ისინი მოახერხებენ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი უტრირებულად შეიძლება ვთქვა ცოტა, მაგრამ ერთ-ერთი ბოლო მცდელობაა ჩვენი ხელისუფლების არ დავკარგოთ დობის ის ხარისხი, რომელიც ჩვენ გვაქვს საზოგადოებისაგან, იმიტომ რომ მათ დავანახოთ შედეგები. ახლა ის რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე 20 წელია საუბარი მიმდინარეობს, ამით ახლა ვერავინ ტრაბახებს, რომ ეს აღმოჩენა გააკეთა, თუმცა მიკრობიზნესში აუცილებელია რაღაცა აქცენტების გაკეთება. როგორ თავარი თემა ეს არის. აი ამ როგორთან დაკავშირებით რა პასუხები იქნება მათ მივცეთ გარკვეული დრო, შემდეგ დავინახავთ. მე თვითონ კომიტეტის თომაზე ვთქვი და ადრეც მithქვამს ეს ჩვენ ახლა ვამტკიცებთ ნდობას უცხადებთ თვითონ შემადგენლობას და ასევე პროგრამასაც და შევთავაზეთ თვითონ ეკონომიკის მინისტრს რომ არის ახლა დრო მიუხედავად იმისა რომ გარკვეული ოპოზიციური ზარები ამას შეიძლება ქილიკითაც მოეკიდნონ გარკვეული პერიოდი, მაგრამ სიტყვა სწრაფი განვითარება მე სიამოვნებით ჩავანაცვლებდი თანმიმდევრული და მდგრადი განვითარებით, როდესაც ეს პროგრამა გაცილებით უფრო რეალისტური იქნებოდა. იმიტომ რომ თვითონვე დაასახელა მან ჩვენი ოპტიმისტური სცენარი 10%-იანი დარო ჰქონდეს, 8 წელი დაასახელა მან იმისათვის, რომ მეტნაკლებად საგრძნობი გახდეს დაუშვათ ეს საზოგადოებისათვის და ეს მის საუკეთესო სცენარზეა საუბარი. თუ გავიხსენებთ, რამდენი გამოწვევა გვაქვს ჩვენ ამ სიტყვას ბევრი ადამიანი შეყავს შეცდომაში და ჩვენი გუნდის თვითონ ახლა არ მინდა ამ სიტყვაზე ამ ხელა აქცენტი გავაკეთოთ, გავხადოთ ცენტრალურ ფიგურად ჩვენი მსჯელობის, მაგრამ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ მაქსიმალურად ადეკვატურები უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ წინ ბევრი გამოწვევები გვაქვს, ჩვენ ბევრ რამაში გვჭირდება საზოგადოების გაგება და საზოგადოების გაგება ხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ისინი ხედავენ, რომ ჩვენ გულსხმელად მიყვები საქმეს, არ იტყუები, ძალიან მარტივად რო ვთქვათ, პრობლემას შლი ბოლომდე და მას ექნება წარმოდგენა იმისა, რა არის გაკეთებადი და რა არ არის გაკეთებადი, იმიტომ რომ შემოთავაზებები იმდენია 1000 პოლიტიკური ძალის მიმართ, მასში გარკვევაც უჭირს. ანუ სწრაფი განვითარება ტყუილი დაპირება იყო.
არ არის ეს ტყუილი დაპირება, ეს იყო უტრირებულად ნუ გააკეთებ თქვენ წამჩემი განცხადების ფორმულირებას. ეს იყო აბსოლუტურად გულთველი სურვილი, აბსოლუტურად გულთველი დანახვა იმისა, რაც არის საჭიროება, საჭიროებს სწრაფგანვითარება ჩვენი მდგომარეობა, მაგრამ სწრაფგანვითარებას აქვს თავისი ეკონომიკური მოდელები, რომელიც ჩვენი სიტუაციისთვის ასე ადვილად ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ამას სულ სხვა სოციალური შედეგები მოყვება მე. შედის თუ არა ამ მოდელში და ბატონო რომან შედის თუ არა ამ მოდელში ინკლუზიურობა და შემოსავლების თანაბარი გადანაწილება, არა სწრაფი ეკონომიკური ზრდა და დოვლათის დაგროვება, არამედ არსებული დოვლათის გადანაწილება. არსებითი დოლათის გადანაწილება თუ მოხდა, გადასანაწილებელიც იმდენი არ არის, პირდაპირ ვთქვათ, რომ მამან სწრაფად მით უმეტეს მოიტანოს შედეგები. სწრაფი განვითარება და დოლათის გადანაწილება ნიშნავს იმას, შენ რომ გენერირებას აკეთებ, სწორედ იმ ინდუსტრიებში და იმ დარგებში, რომელსაც სწრაფად განვითარების შესაძლებლობა გააჩნია და იქიდან შემოსავლებით, შემდეგ შენ აკეთებ გარკვეულ ინვესტირებას იმ დარგებში, რომლებიც თავისი ტემპებით ვერ მოყვებიან ადვილად განვითარებას დარგებს. თითქოს სიტყვა ფარდობითი უპირატესობები, რადგან იხმარეს რამოდენიმეჯერ აქ, მე ამას მივესალმებ, იმიტომ რომ ეს სიტუაცია საკმაოდ იგნორირებული იყო. ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში გავიგოთ, სად არის ეს ფარდობითი უპირატესობები, რომელშიც შეიძლება ჩართული იქნას მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც ყველაზე შეჭირებულია დღეს და მე როცა ინსტრუმენტები ვახსენე, სწორედ ამას ვსაუბრობდი, რომ ჩართვას მარტო სურვილი და თანხები არ ყოფნის, აქ ლაპარაკია იმ ინსტრუმენტზე, რომლითაც შენ შეგიძლია სიცოცხლის უნარიანი ინსტიტუციების შექმნა იქ და აი ეს არის თავარი გამოწვევა დღევანდელ დღეს. თუ ამას დავინახავთ ეკონომიკური გუნდის საქმიანობაში, მაშინ გამიჩნდება ოპტიმიზმის რეალური საფუძველი. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო რომან, ეს იყო რომან კაკულია, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. სულ ცოტა ხანში უმცირესობის ანალიზსაც მოვისმენთ, თუმცა მანამდე ვნახოთ, რა შთაბეჭდილება დატოვეს გიორგი ქობულიამ და ვანო მაჭავარიანმა კერძო სექტორზე. ელენე გოგბერაშვილმა ისევ სხვადასხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების შეფასებებს ერთად მოუყარა თავი ანალიტიკისთვის. რაც გვაკლია დღეს ეკონომიკაში, ეს არის ინდუსტრიული წარმოების განვითარება. ამ კუთხით ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, წვეტა გქონდა და საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს იყო მხოლოდ აგრარული ქვეყანა და ვერავინ ვერ იტყვის, რომ რაიმე ტიპის მნიშვნელოვანი გამოცდილება და წარმატება ჩვენ მაშინაც გქონდა ამ კუთხით. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეკონომიკის სამინისტროს უნდა იყოს ტექნოლოგიების შემოტანა, ინვესტიციების შემოტანა და ამ კუთხით ინდუსტრიული წარმოების განვითარება. იმიტომ რომ სოფლის სოფლებში დღეს არის ჭარბი მოსახლეობა და ეს ჭარბი მოსახლეობა სწორედ ინდუსტრიულ ცენტრებში უნდა მოხდეს მათი გაწოვა. სწორი დიაგნოზი ეკონომიკის და გრძელვადიანი ხედვა. სტრატეგია, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავხდეთ მსოფლიო ეკონომიკური რუგის შემადგენელი ნაწილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ გლობალური ხედვა და შესაბამისი გეგმების განხორციელება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს რეფორმების ჭრილში, რაც დაანოს და რაც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ძალიან პოპულარულია დაუშვათ დღეს საუბარი იმაზე, რომ ჩვენ აი ინოვაციებზე და ცოდნაზე დაფუძნებული სახელმწიფო უნდა ავაშენოთ, აი კარგი იქნება თუ ვინც ანუ ამაზე საუბრობს, ეს ადამიანები ამ კონკრეტულ გეგმას წარმოგვიდგენენ, როგორ აკეთებენ ამას. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მივესალმებით, რომ ჩვენი ქვეყანა რაც ტექნოლოგიის ჰაბი იყოს კავკასიაში და ჩვენ დაუშვათ სულ სხვა ეკონომიკის დარგებზე გავაკეთოთ აქცენტები, ხო? ჩვენ ამას ყველანი მივესალმებით. ნუ როგორ ვაკეთებთ ამას, ეს არის მთავარი. ისევ პარლამენტს ვუბრუნდებით, პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება უკვე საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი რომან გოცირიძეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო რომან, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო რომან, აი მცირე მთავრობა, ინდუსტრიალიზაცია, დიჯიტალიზაცია, დეფიციტი, საგარეო ვალი, ინფლაცია, ქვეყნის საინვესტიციო იმიჯი, ბიზნეს კლასტერებიც კი. ეს არის დაახლოებით ის ძირითადი სიტყვები, რაც ამ ორი დღის მანძილზე გვესმის მომავალი ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებისგან. როგორ ფიქრობთ, საერთო ხედვის ნაწილია ეს ყველაფერი? რამდენად გრჩებათ შთაბეჭდილება, რომ თანმიმდევრული იქნება ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ახლა უკვე ახალი მინისტრობის კანდიდატები გვთავაზობენ, გისმენთ? მოგესალმებით. თქვენ ახლა იმდენი სიტყვა დაასახელოთ, რომ განმარტებითი ლექსიკონია საჭირო, რომ დაიდო კაცმა და წაიკითხო ახლა ეს კლასტერიზაცია, ინდუსტრიალიზაცია. ანუ არის ასე თქვა აჯაბსანდალი სიტყვების. ერთი ასახავს სადღაც კომუნისტურ ეპოქას,
აი დღეს მოვისმინეთ თუ თურმე საჭირო არის ინდუსტრიალიზაცია, აგროსამრეწველო კომპლექსების შექმნა. ეს იყო საბჭოთა კავშირში 60-იან წლებში და ინდუსტრიალიზაცია კიდევ უფრო ადრე. უნდა შეიქმნას თურმე ქალაქი, აგროქალაქები, ასე აგროპოლისები, ასეთი რაღაცა მოვისმინეთ ახალი ეკონომიკის მინისტრისაგან. კიდე კაი არ თქვა ახლა აგროსოფლები, თორე ან ისრაელის კიბუცები იქნებოდა ასე ვთქვათ მაგალითი ან ყოფილი საბჭოთა მეურნეობები და კოლმეურნეობები, რომლებიც იყო თავის დროზე. ანუ როგორც არის ასე ვთქვათ არეული სიტყვები და სხვადასხვა ასე ვთქვათ ჭრელ ლექსიკას გავიგონებთ 60-იანი წლები და დღევანდელი ასე ვთქვათ ციფრული ეკონომიკის ასე ვთქვათ ტერმინები, აი ზუსტად აი ასევე ქაოსი არის ministrobis კანდიდატების თავებში. იმიტომ რომ აბსოლუტურად ურთიერთგამომრიცხავი იდეები. ფინანსთა მინისტრობის კანდიდატი ამბობს ერთს, ეკონომიკის მეორეს, ახლა გამოვიდა ინფრასტრუქტურის მინისტრი და თქვა რომ ააშენებს გზებს, 800 კილომეტრი ავტობანი, გვირაბები, სადღაც იმაში გახვრეტავენ მთებს და ძირითადად ეს ფული იქნება მოზიდული ვალის ზდით. მარტო წელს ინფრასტრუქტურაში დაიხარჯება 1.8 მილიარდი ლარი უზარმაზარი რიცხვია და ძირითადად ეს საგარეო ვალიდან არის ეს თანხაღებული. ფინანსთა მინისტრი ამბობს რომ არა ვალი არ გაიზრდება მოიკლებს. არსებობს პროგრამა რომელიც წარმოადგენდა დღეს მთავრობამ ქაღალდზე რაღაც უნდა იყოს ამას ითხოვს კანონმდებლობა მთავრობის დამტკიცებისას და ამ პროგრამაში წერია ერთი რამ და მინისტრობის კანდიდატები ამბობენ მეორეს. არა მარტო ეკონომიკის და ახალი ფინანსთა მინისტრობის კანდიდატები, რომლებიც ახლები არიან და შეიძლება ეპატიოთ რაღაცებს არ ცოდნა და მათ არ იციან მოდერნ საქართველოს ეკონომიკას წარმოადგენა არ აქვს და მეორე მთელი ცხოვრება ჯეოსელში მუშაობდა 21 წლის განმავლობაში მისასალმებელია კარგი სპეციალისტი ამ ტექნიკის სფეროში, მაგრამ ადამიანმა დაამთავრა უნივერსიტეტი და 21 წელი ჯეოსელში იმუშავა, რომელიც შეიძლება კომერციული კაი დირექტორი იყო, იცოდა ანძებისადან თავსო რომელიც ასე ვთქვათ ქსელისაც შეიყვანა, მაგრამ საფინანსები თუ ძალიან მე ცოტა გავიხუმრე შეიძლება ეწყინა კიდევაც, მაგრამ გინახიათ ხო თეთრი ბაირაღები ფილმი ან წიგნი წაგიკითხავს შოშია რომ არის და თავში რო ირტყამს ხელებს და რო ყვირი ზავინდო და წვენებშიო მოგიგდა მამაო დაუშვა და დაახლოებით ასე არა ხარ კარგი სპეციალისტი საინჟინრო რაღაცა ეკონომიკური მიმართულებით რა გინდა რატომ მოდიხარ იმ სფეროში რომელიც არის ხელობა ასე ვთქვათ ფინანსთა მინისტრი არის უზარმაზარი პოლიტიკური ფიგურა ქვეყანაში ეს არის ვერ გაიგეთ ბატონო რომან რატომ მოდის და რისი შეცვლა უნდა და როგორ აპირებს ამ ცვლილებებს რა თქმა უნდა ახლა ეს არ არის ადვილი რომ ფინანსები არის რეალურად ეს არის მთელი ქვეყნის ასე ვთქვათ ყველა რგოლი რომ რენტგენივით უნდა აშუქებდი ასე ვთქვათ შენი წოდნით და გამოცდილებით და ბოლოს ან აკადემიურ სფეროდან უნდა იყო რომელსაც სტუდენტებთან ურთიერთობა და კითხულობთ ყველა ფინანსთა მინისტრი საქართველოში თითქმის ყველა იყო პროფესორი თუმცა ახლა იმ პროფესორმა არაფერი გააკეთა ვინც იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ისეთი დარგი რომელსაც ძალიან სპეციფიკური ცოდნა სჭირდება. აი მითხარით რა არის ის ძირითადი კითხვები რაც გაქვთ თქვენ განსაკუთრებით ახალი კანდიდატები მაინტერესებს აი რაც ძირითადი კითხვები რაც გაქვთ ბატონ ქობულიასთან და მაჭავარიანთან ძირითადი კითხვა იყო ასეთი და წმინდა ადამიანური და პოლიტიკური ხასიათის, იმიტომ რომ ბატონი ქობული არის წარმატებული თავის სფეროში, ის არის საკონსალტინგო უცხოური საკმაოდ ცნობილი კომპანიის პარტნიორი, თავის დროზე ექსპერტიც იყო, მაგრამ ეს სფერო რომელშიც მოდის, მისთვის აბსოლუტურად უცნობი სფეროა და თვითონაც მე ვუთხარი ცოტა ხუმრობით, მაგრამ თვითონაც დამეთანხმა რომ მას დღა ხელფასი 2000 ევროზე ნაკლები ექნება, ანუ იმაზე ნაკლები, ვიდრე მის მდივანს ჰქონდა მოსკოვში. ამიტომ რა არის მოტივი, რატომ მოდის ეს ადამიანი? მან თქვა რომ მე მინდა ჩემი შესაძლებლობები გამოვცადო. კი, ასე ამბობდა მუშტის არანდია, როცა იმას ელაპარაკებოდა გრაფსეგეთს, რა გინდაო და მე მინდა განსაზღვრავოთ თუთაშხეში, ხო? ჩემი შესაძლებლობები ზღვარი. კი ბატონო, მაგრამ ადამიანს ასე თქვა, პირადი შესაძლებლობების ზღვრის განსაზღვრისთვის არ არის საჭირო რომ მოხდე. იქ სადაც არასდროს გიმუშავია ეს არის პოლიტიკა. ეს ამ პოლიტიკა რა არის? ადამიანთა ურთიერთობა, იდეების გენერირება, იდეების თავს მოხევა, თუნდაც ხალხისადმი უნდა აღაგზნო შენი გუნდი უნდა დაარწმუნო ადამიანები თუ არ გენდობიან რა თქმა უნდა ინკლუზიური იძახო კაციშვილმა არის რა არის ინკლუზიური ნიშნავს ტორტის განაწილებას განაწილება კაია მთავარია შექმნა ამიტომ რაღაცა იდეებს თუ არ დაარწმუნებ ამ იდეებს ამისთვის არის სწორედ პოლიტიკური მენეჯმენტის უნარჩვევები საჭირო ანუ მარტივად რომ ვთქვათ ერთიც და მეორეც სამწუხაროდ არ არიან თავის ადგილზე მოდიან იქიდან და მოდიან დროებით ეს არის ერთწლიანი პოსტი როგორც წესი თუ სტატისტიკას დავაყენებთ
ნახევრიანი მოდიან ურთიერთ გამომრიცხავი იდეებით და თუ ჩვენ ჩავხდით რომ მათ უნდა თუ საქართველოს გადაარჩინონ, კი ბატონო, ესე კარგად გავუგიათ თუ ქვეყანა გადასარჩენია მართლა უმძიმესი ვითარება, მაგრამ თუ მათ გონიათ რომ ამ იდეებით ისინი ქვეყანას გადაარჩენენ, ცდებიან, იმიტომ რომ ჯერ ერთი იდეები არის არასწორი, მაგრამ სწორიც რომ იყოს, ისინი ამბობენ, რომ გვინდა შევქმნათ ინდუსტრია, გვინდა შევქმნათ აგროქალაქები, ჩვენც გვინდა დაუშვათ რომელი ინდუსტრიაზე ლაპარაკი, სულ სხვა ეკონომიკაა, მაგრამ როგორ უნდა შევქმნათ? განსხვავება ჩვენს მოდელში, რომელმაც შექმნა დღევანდელი საქართველოს ეკონომიკა და ამათ მოდელში არის ის, რომ მათ რაღაცა უნდათ, მაგრამ არიციან როგორი მექანიზმები ხარს დაუჭერთ მათ კანდიდატურებს. თუნდაც იგივე და მე რო შევაჯამოთ თავისთავად პერსონალები და ძალიან მარტივად ვთქვა და უფრო ხატოვნად. აი წარმოიდგინეთ რომ ვიღაცა არის მესი, რომელიც ძალიან მაგათ თამაშობს მასში აქია ფეხბურთს. და შემდეგ აიღო და დაავალო წყალბურთი ეთამაშო. მესის როგორც კი წყალში ჩააგდებ გამოვა ის რა ქვია ხარაგაულის დეპუტატი ლურსმანაშვილი. ლურსმანაშვილი თქვენ რომ საკმაოდ ჯანიანი და წონიანია და მე მგონი ცურო არის ის და თუ ცურო არის ის წყალში რომ მოხდები ჩაიხჩობი. ანუ ყველა ძლიერი არის საკუთარ ადგილას, სადაც შეგიძლია ძლიერ თამაში ითამაშო. ფეხბურთელი ჰოკეის მოედანზე არ უნდა გადიოდეს. მე ამ ადამიანებს ვერ შევამჩნია რომ ისინი მოდიან იქ, სადაც არის მათი ადგილი. ჩვენ მას ძალიან მალე დავინახავთ სამ თვეში. ყველაფერი გამოჩნდება. რომ შევეშვათ ამ ახალ ადამიანებს, ძველები, რომლებიც დარჩნენ. იგივე ძალოვანი სტრუქტურები მთლიანად დარჩა, სულუკიანი დარჩა, რომელსაც ნულოვანი რეიტინგი აქვს საზოგადოებაში და მთელი არასამთავრობო და მათ შორის თავად უმრავლესობაში არ უნდათ, მაგრამ ამას არ ამბობენ, კულუარებში ყველა ლაპარაკობს. ისევე როგორც ეკონომიკური ბლოკის სხვა წევრები დარჩა. აგერ სოზარ ზუბარის ძის ახლა პარლამენტში რა უნდა? აგერ გადამდგარი მინისტრია და გამოგეცხადა პარლამენტში და როგორც ამბობენ, იგი თურმე გახდება გუბერნატორების მინისტრი. მინისტრი რო იყო რა გააკეთა და ეხლა თურმე გუბერნატორების უფროსად სადღაც დაგვინიშნავენ. არის აბსოლუტური საკადროს შიმშილი. ქართული ოცნების მთავარი პრობლემა გარდა იმისა, რომ მათ არ აქვთ ხედვა, არ აქვთ იდეები და არიციან ამ იდეების თუნდაც ცუდი იდეის რეალიზების მექანიზმები არის ის, რომ მათ არ ყავთ ადამიანები. ბატონო რომან, აღარ მოგწყვეტთ საპარლამენტო პროცესს შევაჯამოთ და მიპასუხეთ პირდაპირ, უჭერთ თუ არა მხარს? როგორ შეიძლება მხარს უჭერდეთ? რა თქმა უნდა, მხარს არ უჭერდა, ჩვენ ვამბობთ, რომ ხდება ასე თქვა დეკვალიფიკაცია მთავრობის თუ რაღაცას წარმოადგენდა ქართული ოცნების ასე თქვა მინისტრთა კაბინეტი რაღაც დროს, იგივე თუნდაც რა ვიცი რაღაც გამოცდილების მქონე ადამიანები იყო, ყოველი შემდგომი მთავრობა არის წინაზე უარესი. იმიტომ რომ ადამიანების მოძებნა უჭერდა, ამოიწურა ამ ქართულ ბანკის რესურსი, ერთი ჯიხური იყო ქართულ ბანკის შეშლის წინ ერთი სათავო ოფისი ვაკეში და მთელი ქართულ წავიდა ხან აჭარაში, ხან თბილისში, ხან მერიაში და ბოლოს არაფერი არ დარჩა და ეხლა ჩამოყავთ ადამიანები, უკაცრავად ერთი პატარა მთავარი შეკითხვა იყო, ვინ გაგიწიათ რეკომენდაცია? მეუბნება ეკონომიკის მინისტრს, არა, ის არავის არ იცნობს საქართველოში, იცნობს ერთხელ შეხვედრია იმას აქია პრემიერ-მინისტრის კანდიდატს და პრემიერ-მინისტრო ბახტაძეს და პრემიერ-მინისტრს ვიღაცამ წარუდგინა. მაგრამ ვინ აგებს ჩვენ წინაშე პასუხს? აი რატომ ასე თქვათ, რატომ უნდა ვენდოთ ვიღაცის მიერ რეკომენდაციით არჩეულ ადამიანს? ცოტა პოლიტიკოსი მოდის ამერეთ ამდეობაზე პოლიტიკოსი ის თქო მოხარშულად. თქვენს ეთერში იყო, ყველგან იყო. ანუ ჩვენ ცუდით ვიცით და კარგით ვიცით, რის ძალზე წამსვლელია ვიცით ცუდზე და რაზე კარგზე. ჩვენ უცნობი ადამიანების და ექსპერიმენტების დრო არ აქვს ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი. სამწუხაროდ აი ესეთ გაუგებრობაში მოვხდით დღეს ბუნებრივი არ დავუჭერთ ხარს. მადლობა ბატონო რომან, ეს იყო რომან გოცირიძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. ახლა ჩვენ რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ისევ საინტერესო ბიზნეს თემით კი ბრუნდებით უკვე, ასე რომ დაგველოდეთ. კონკურენტ ანალიტიკას მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ბიზნეს კლასტერების თემით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დღეს ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატმა გიორგი ქობულიამ, რომელსაც პარლამენტში უსმენდნენ, თქვა, რომ საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებისთვის აუცილებელია კლასტერების განვითარება. ბიზნეს კლასტერი, მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის გეოგრაფიულად ახლოს მდებარე ერთ ცალკეულ ან ერთმანეთთან დაკავშირებულ სექტორებში მოღვაწე კომპანიების ჯგუფი. რამდენად არსებობს ბიზნესის წარმოების ასეთი კულტურა და პრაქტიკა დღეს საქართველოში? როგორც ჩვენ გავარკვიეთ, არსებობს ევროკავშირისა და
გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების GIZ-ის პროექტი მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA-ის საქართველოში, რომლის მიზანიც სწორედ ამ ტიპის ბიზნეს განვითარების მხარდაჭერაა. საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროში ასეთი კლასტერი პრაქტიკულად უკვე შექმნილია. უფრო დეტალურად რა შედეგები გვაქვს ამ დროისთვის, თვითონ კერძო სექტორი ისაუბრებს ამ თემაზე დღეს ანალიტიკაში ნიკოლოზ ბერელიძე, დავით ჯაფარიძე და დავით კიზირია მიერთდებიან. პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. სანამ ისე ვთქვათ, უფრო დეტალურად შევალთ ბიზნეს კლასტერების SWOT ანალიზში, მოკლეში, მანამდე მინდა რომ თითო წუთი მოგცეთ თითოეულს იმისთვის, რომ გვითხრათ რა ტიპის ბიზნესში ხართ და რატომ ჩათვალეთ, რომ კლასტერული განვითარება წაადგება თქვენს ბიზნესსაც და ეკონომიკურ ზრდასაც, ინკლუზიურობაა მთელი გადაცემის პირველი ასე ვთქვათ პერიოდი ვსაუბრობთ და პრაქტიკულად თქვენ და კერძო სექტორი არის ვინც აგროვებს ესე ვთქვათ ქვეყანაში ამ დავლას, ამიტომ ამ ჭრილში ცხადია ძალიან საინტერესო იქნება თქვენი პასუხები. ნიკოლოზ ბერელიძე, მე გახლავართ კომპანია ინოტექის თანადამფუძნებელი და დირექტორი. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის სისტემური ინტეგრაცია, რასაკვირველია ICT სფეროში მოღვაწეობთ. ძირითადი მიმართულება არის სისტემური ინტეგრაცია და ასევე პროგრამული უზრუნველყოფის შექმნა და კლიენტზე მორგება. უნებრივია ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოწვევები იმ გაგებით, რომ ჩვენი კომპანია ტიპიური საშუალო და მცირე ბიზნესის წარმომადგენელი არის, აქედან გამომდინარე თვითონ ბაზრის მოთხოვნიდან და ცხოვრებამაც აჩვენა, რომ საჭირო არის სადაც გარკვეული გაერთიანების შექმნა. ჩვენს ღერებსაც აწერია, რომ ძალა ერთობაში არისო და ზუსტად მაგიტომაც ჩვენს გვინდა, რომ რაღაცა გაერთიანებული ძალით წავდგეთ, სადაც საჭირო არის და ჩვენი ხმაც გაიგონ და მოვისმინოთ კიდევაც ეს ყველაფერი. დავით კიზირია, მე ვარ თანადამფუძნებელი Innovative System Management-ის, ჩვენ მუშაობთ ციფრულ ტექნოლოგიები, ძირითადად იყო ცოდნის მართვის სისტემები, ბოლო წლები აქტიურად ვარ ჩართული პროექტებში, რომელიც უკავშირდება blockchain-ს და სერვისების განვითარებას, მასზე დაფუძნებულ სერვისების განვითარებას. ვფიქრობ, მეც ძალიან მნიშვნელოვანია გაერთიანება, კონსოლიდირება ძალების, ამიტომ 2018 წლიდან ვარ ასოცირებული პროფესორი საქართველოს უნივერსიტეტში, სადაც სწორედ ამ მიმართულებით დავაფუძნეთ კვლევითი ცენტრი, რომელიც მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის და კრიპტოეკონომიკის კვლევებს ახორციელებს და ვიწყებს სამაგისტრო პროგრამას. მნიშვნელოვანი იქნება წინსვლისთვის უკვე მომწიფდა სიტუაცია, როდესაც ყველა ჩართული მხარე ეძებს იპოვოს საერთო თანაკვეთა ინტერესების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამოცანა, რომელიც დღევანდელი ტექნოლოგიების გზით მარტივად შეიძლება გადაიჭრას და მართლაც ეკონომიკური ზრდა მივიღოთ საბოლოო შედეგად. მივესალმებით თქვენ მაყურებლებს, მე წარმოვადგენ კომპანია Azrs, ვარ თანადამფუძნებელი და დირექტორი ამჟამად. ჩვენი კომპანია 2004 წლიდან მოღვაწეობს, ამ 14 წელი უკვე საკმაოდ დიდი ისტორიის მატარებლად IT სფეროსთვის. ვარ ძირითადად, ესე იგი, პროგრამული უზრუნველყოფის წარმოებელი, თუმცა გვაქვს ბევრი პროექტები, მათ შორის სატრანსპორტო სფეროში და ალბათ ფილოსოფიის დიდმა ნაწილმა ყოველ შემთხვევაში იცის, იმიტომ რომ სარგებლობს ჩვენი სისტემით, გადახდების და გაჩერების ტაბლოების სისტემით, ამის გარდა საბანკო სფეროში ვარ წარმოდგენილი. რაც შეეხება თქვენ კითხვას კლასტერების შესახებ, როგორც ნიკამ თქვა, ჩვენ მცირე და საშუალო ბიზნესი მოკლებულად იმ შესაძლებლობას, რომ იგივე მთავრობასთან ურთიერთობა იქნება ეს თუ გარკვეული ინდივიდუალურ დონეზე ძალიან სრული გასაკეთებელი. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტ, რომ გავერთიანდეთ და ის პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაწუხებს, იქნება ეს მთავრობასთან იგივე ურთიერთობა, იქნება ეს ექსპორტის ხელშეწყობა, რაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი საკმაოდ მცირეა და ჩვენ გვინდა ექსპორტზე გავიდეთ. ამისთვის ვითანამშრომლოთ ერთად, აი ამ იდეით შევერთგავერთიანთ კომპანიები, ჩვენი კარი ღია ისე, თქვენ თქვით რომ თითქმის ჩამოყალიბებულმა ველოდებით კიდევ ბევრ კომპანიას, რომელიც ჩვენერ ხედვას იზიარებს და ჩვენერ პრობლემები აწუხებს, რომ ერთად ეს პრობლემები დავძლივოთ და შემოვიტანოთ მეტი, გავაკეთოთ მეტი ექსპორტი, შემოვიტანოთ მეტი ფული ჩვენ ქვეყანაში და უფრო, ესე ვთქვათ, ცნობადის გავხადოთ საქართველოს როგორც IT destination, როგორც იძახიან დღეს. აი, ნიკოლოზ, არის თუ არა ამ პრობლემებში, რაც რამდენიმე ბატონმა დავითმაც ჩამოთვალა, მათ შორის მაგალითად იგივე, აი, კაპიტალზე ხელმისაწვდომობის პრობლემა, რაზეც აი ეს ხმამაღლა საუბრობს, ესე ვთქვათ, მთავრობაც და ზოგადად კერძო სექტორიც და ბიზნეს კლასტერი თუ არის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, შემსუფუქდეს მაინც ეს პრობლემა. დიახ, რასაკვირველია არის ეს მეტნაკლებად ყველგან არსებობს კაპიტალზე წვდომის პრობლემა, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ეს პრიორიტეტი არის, მაგრამ არა პირველი, მოდით ესე ვთქვათ რა. ბუნებრივია, აქ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ კომპანიების გაერთიანება იქნება, აქ რომ ჩვენ ერთობლივი ძალებით გავაკეთეთ ბევრ პროექტებს, შესაბამისად, უფრო მეტად გვექნება ჩვენს შანსი, რომ ეს დაფინანსებაც და ის რაც მოდის ეს პროექტი
პროექტები რაც არის ყველაფერი, რომ უფრო მეტად მიმზიდველი იყოს თან ფინანსებლისთვისაც და რეზულტატიც უფრო უკეთესი მივიღოს ჩვენ შესაბამისად. ამიტომაც ამას მიეხმარება. ბატონო დავით, აი სრულად გულწრფელები რომ ვიყოთ, ეს ბიზნეს კლასტერის იდეა არის, ესე ვთქვათ, ევროკავშირის და GIZ-ის დამსახურება, რომ რეალურად წინა პლანზე წამოვიდა და რატომ არ არიან ბიზნესები, ესე ვთქვათ, პროაქტიულები, რომ თვითონ, ესე ვთქვათ, გაერთიანდნენ და შექმნან კლასტერები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დადებითი მოვისმინეთ ახლა ჩვენ ამ გულახდილად გითხრათ, შემიგამოცდილებიდან აქტიური არ ყოფილიყო, არავის არ უცნობდი და იმიტომ არ აქ რომ აქტიური ვარ. ამიტომ მე ამჯერა რამე გაერთიანების, ოდესაც გაერთიანების შემადგენელი სუბიექტებს აქტიობა ბუნებრივად არ აქვს. ანუ მე ამჯერა სადაც მოტივირების თუმცა თვითონ იდეა ის რომ ერთმანეთს უნდა დაუკავშირდეს იმისთვის, რომ ნახეთ, ეს არის ძველი იდეა, არც თუ ეს კარგად ნაცადი, ვისაც აქვს გარკვეული შეხება ევროკავშირის ქვეყნებთან და ამერიკაში უფრო ასოციაციებია ხოლმე, ევროპაში არის ასოციაციები, მაგრამ კლასტერები ასოციაციებიდან განსხვავებით უფრო კომპაქტური და მიზანმიმართულია, უფრო ასე ვთქვათ, ეფექტურია ამ მხრივ. რატო ერთიანდებიან? იმიტომ რომ ერთმანეთი უყვართ ბიზნესებს, იმიტომ რომ უბრალოდ ხვდებიან რომ თანამშრომლობა არის უფრო ეფექტური. ეს კლასტერი აერთიანებს არა მარტო ბიზნესს, ეს ცდილობს იყოს თანამშრომლობითი პლატფორმა ყველა ჩართული მხარისთვის, დაწყებული სამთავრობო სექტორი იქნება ეს საზოგადოება, უშუალოდ ბიზნესი, რომელიც ამას ახორციელებს, თუ იგივე თქვა აკადემია, უნივერსიტეტები, რომლებიც და კვლევით ცენტრები, რომლებიც ამ მიმართულებით ფიქრობთ ძალიან მნიშვნელოვანი როლი უნდა შეასრულონ. ეხლა სილიკონის ველზეა სულ ლაპარაკი. სილიკონის ველი ვერ გაჩნდებოდა უბრალოდ, რომ არ ყოფილიყო სწორედ რაღაც ამდაგვარი თანამშრომლობა თავის დროზე ამერიკაში. რომ არ ყოფილიყო ის გარანტირებული, სტაბილური, მაღალ ტექნოლოგიურ პროექტებზე დაკვეთები, რომელსაც ახორციელებდა თავდაცვის სამინისტრო, DARPA, NASA ტექნოლოგიურ პროექტებზე. ამან განაპირობა ის, რომ სწორედ იქ მოხდა თავმოყრა კომპანიების, როგორც არის თქვა IBM, HP თავის დროზე, რომელმაც გააჩინეს Boeing-ი თქვა კოსმონავტიკისა და ფრენების მიმართულებით ხო მათ შექმნეს ეს პროექტები ქვეყანაში შეიქმნა ექსპერტიზა რომელმაც საბოლოო ჯამში დღეს მაგათ კოსმონავტიკაში იქამდე მიიყვანა ამერიკული ინდუსტრია რომ დღეს უკვე NASA აღარ უკვეთავს ასე თქვა რაკეტებს ამას აკეთებენ კერძო კომპანიები თავის დროზე 40 წლის წინ ეს შეუძლებელი იქნებოდა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ინტერვენცია სახელმწიფოს მხრიდან არა მარტო როგორც ეს საბჭოთა კავშირის ფერსვდებდა ამაში ფულს მაგრამ ჩვენ ნახეთ რომ კონკურენტული გარემო შექმნა, სადაც არა სახელმწიფო სიპები მართავენ ამ ფულს იპრესნი არაეფექტურები არიან. არა ბიზნესი. ხა ჩვენ ვლაპარაკობთ ციფრულ ეკონომიკაზე და ციფრული ხელმოწერა დაახლოებით 2010-11 წლიდან ჩაშობული პროექტია, მაგრამ ვერ ხორციელდებოდა ფაქტობრივად ხა ბოლო იმაში არის მთავრობის დაჟინებული მოთხოვნით რაღაც შედეგს გავდივართ. დაახლოებით 8 წელი და უზარმაზარ ბიუჯეტი დახარჯული. იმიტომ რომ ამას ახორციელებდა ვინ? სახელმწიფო სიპი. არაეფექტურია სწორედ პოლიტიკა, რომელსაც აცხადებს პრემიერ ბახტაძე არის ის რომ მოდი გადავხედოთ სიპების და აიპების აი ესე გაბერილ არსებობას რამდენი ისინი ეფექტურები არიან ხომ არ შევცოთ თუნდაც რომ ავიღოთ პატარა ესტონეთი რომელიც უფრო პატარაა როგორც დემოგრაფიულად ასევე ეკონომიკურად თავის დროზე ძალიან ციფრული და რაც მნიშვნელოვანია რატო არის რომ ესტონეთი არის ციფრული ტექნოლოგიების ბრენდი ხო ანუ ესტონეთი უკვე ბრენდია იმიტომ რომ სწორედ ეს სერვისები in-house კი არ განავითარეს იუსტიციის ფინანსთა სამინისტროს და ეკონომიკის და რაღაცა სიპებმა და კი არ ამაყობდნენ მათი მინისტრები როგორ განმოვითარეთ ჩვენში in-house არამედ გაიტანეს მარკეტზე დღეს შევხედოთ საქმე რა არის ყველა ნიჭიერი ვინც კი იყო თავის დროზე ხა დღეს უკვე ბიუროკრატია და პოტენცია მოკლებული როა თავის პროგრამირებაში ისინი თავის დროზე ძალიან ნიჭიერი ინჟინრები იყვნენ და სადღაც ესტონეთში ის მაგალითად რაღაც კომპანია ჯერ რაღაც კომპანიაში იმუშავებდა როგორც ამერიკაში და მე თავის სტარტაპს გააკეთებდა როგორც ესტონეთში ან ისრაელში ხდება ეს სამწუხარო ჩვენთან ამ თავის დროზე რაღაც არგუმენტები შეიძლება გამართლებული სიპიზაციამ დღეს ბოლო რამდენიმე წელია შექმნა სიტუაცია რომ გამოფიტა საერთოდ ბაზარი ერთის მხრივ რესურსები თრიად უტილიზაცია ხდება შიგნით მეორეს მხრივ კადრები რომლებიც იყოს მიდის შიგნით და საბოლოოდ ეფექტური არა მაგალითს მოგიყვანთ ფინანსთა სახელმწიფო ორგანოებში არის აკრძალული რაიმე სხვა დოკუმენტ ბრუნვის არსებობა გარდა სამი დოკუმენტი სამი სისტემა შეიძლება არჩევს სამი არის სახელმწიფო სიპების მიერ შექმნილი ხე კითხვა დგება თუ ესეთი კარგია
რატო ეშინია თქვა რომ ვიღაცა მოვიდეს რაღაცა სტარტაპი შესთავაზოს პროგრამა და იმას როგორ უნდა აჯობოს ჩვენი ყოველას მიერ გარანტირებული დაფინანსებით შექმნილი პროგრამაა მაგრამ ვერა იმიტომ რომ რისკი იმისი არის რომ შეიძლება წააგოს ანუ ეს კიდევ ერთი მაგალითია იმის და შესაბამისად რას ვიღებთ ანუ ჩვენ დავხარჯეთ ფული სახელმწიფო მოხელეები აქტიურობს ამ კუთხით გახსნას ბაზარი მათ შორისაც კი იმიტომ რომ ეს არის ნებისმიერი ინოვაციური ეკონომიკის განვითარების სიწყება ამით თუ არა გვაქვს ჩვენ სტაბილური პროექტები ვერ გვექნება მაშინ სტაბილური განვითარება. მაგრამ დავითთან მინდა რომ გადავიდე შემდეგ იქით, მაგრამ დავით თქვენ ახსენეთ რომ აი ექსპორტი გვინდა და ექსპორტზე ჩვენს ძალიან ხშირად ვსვამთ ესე ვთქვათ ამ კითხვას აქ ჩვენს ეთერებში რომ აი DCFTA გვაქვს ის რისთვისაც ვიღწოდით ესე ვთქვათ მიღწეულია, თუმცა ექსპორტის ზრდა არ არის ისეთი სწრაფი და ამ პოტენციალის ათვისება ფაქტია რომ არ არის ისეთი სწრაფი. შეიძლება თუ არა რომ აი ეს კლასტერული მიდგომა იყოს ერთ-ერთი ესე ვთქვათ აი ამ პრობლემის გადაჭრის გზა და დაუშვათ იქ სადაც ერთს უჭირს ექსპორტზე გაიტანოს 4-ს ერთად შეიძლება აღარ გაუჭირდეს. კი, ზუსტად ამ ერთ-ერთი ამოცანა რომელიც ჩვენ კლასტერს ესე გვიდგას როგორც ერთ-ერთი ფუნდამენტური ის გარშემო ჩვენ გაერთიანებულად ეს არის ექსპორტის ხელშეწყობა. რაც გულისხმობს და თქვენ კითხოს შეუპასუხო, რატო არ ხდება და რატო არა ესეთი იოლი, ანუ საკანონმდებლო ბაზა ამას იძლევა თითქოს ყველანაირი ბარიერი მოხსნილი, მაგრამ ამის გამოცდილება ჩვენ არ აგვაქვს. ისა ევროპა არის სხვა კულტურა, ევროპას აქვს თავისი რაღაც კანონმდებლობა, თავისი წესები. ჩვენ გვჭირდება გამოცდილება და დახმარება იმ ექსპერტების, რომელსაც ამის ასე ვთქვათ გამოცდილება და უნარები აქვს და იციან როგორ გააკეთონ ეს პროცესი. ინდივიდუალურად კიდევ ერთხელ ვძახე, რატო არის კლასტერი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ინდივიდუალურად ყველა კომპანიას ეს ძალიან ძვირი უჯდება, ამ გამოცდილების შეძენა რთულია, ხარჯებთან დაკავშირებული და ეს არ არის ის რაღაცა, რომელიც იმ წუთში ეფექტს მოგცემს, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ რაღაც ინვესტიცია უნდა გაქვს დიდ პერიოდზე, აიყვანო რაღაც თანამშრომლობა და ხელშეკრულება კომპანიებთან და მერე მოვა. ან კლასტერის კუთხით ჩვენ შეგვიძლია ეს გამოცდილება ერთმანეთს გაუზიაროთ, შეიძლება რაღაც ერთობლივი რაღაც მარკეტინგული ვიზუალურად მარკეტინგზე ერთობლივად, რომ ეს გავაკეთოთ საერთო ძალებით, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო ნაკლები ხარჯი გვექნება, უფრო ადვილად გავცვლით გამოცდილებას ერთმანეთში და ერთის წარმატება პრინციპში ჩვენ ხო კონკურენტები საქართველოს შიგნითაც კი ჩვენ აი ვინც ახლა კლასტერში ვართ გაერთიანებული იშვიათად ხვდებით რომ იმდენად ცოტა არის IT კომპანიები საქართველოში ერთმანეთთან კონკურენცია ფაქტობრივად არ გვიწევს ანუ აი ჩვენ მაგალითად ახლა ესტონეთში როცა ვიყავით პრიბალტიკაში ზოგადად იქ გავეცანით იქაუ კლასტერებს და ერთი თემა იქ იყო რომ მაგალითად კონკურენციის პირობებში როგორ თანამშრომლობენ კლასტერები ეთიკის წესები აქვს რა ჩვენ ვთქვათ რომ ჩვენც ეს არ არის ამოსავალი წერტილი არ არის ძალიან პრინციპული იმიტომ რომ იმდენად ეს ვთქვათ ცოტა არის ჯერჯერობით იმდენად გვინდა რომ ეს განვითარდეს და ბევრი ეს ვთქვათ ის გაჩნდეს კომპანიები აქ რომ აქ ამ კუთხით არ გვიწევს ამიტომ გარეთ ჩვენ ყველა ერთმანეთის პარტნიორები ვართ ყველა ვინც გავა გარეთ შეიძლება ეს ვთქვათ მეორე კომპანიის რომელსაც უკვე ამ კლასტერის შიგნით საკმაოდ კარგად ვიცნობთ ერთმანეთს ხო ძალიან ბევრი დროის გატარება გვიწევს ერთად მუშაობა სხვა საკითხებზე როგორ წავიდეთ როგორ და ეს უკვე ზრდის თქვენს ეფექტიანობას ძალიან ცოტა დრო გვაქვს პრაქტიკულად გადავწდით დროს მაგრამ მინდა რომ ბატონო ნიკოლოზ თქვენს ესე ვთქვათ აქცენტს დაუბრუნდა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ეს აქცენტიც გამოკვეთოთ და ამით დავასრულოთ. ნახეთ, აქ ჩვენ საუბრობთ, აქ ვამბობთ ჩვენ კლასტერი, ან და არა ასოციაცია, ხო? იმიტომ რომ კლასტერი რას ნიშნავს, რომ ეს არის არა მარტო ICT სექტორი, არამედ მომიჯნავე სექტორებიც, რაც ერთად ვითარდება, იმიტომ რომ დამხმარე სექტორებია, რომელიც უშუალოდ შეიძლება არ მონაწილეობენ, მაგრამ გვაწვდიანი პროდუქციას, გვაწვდიანი მუშახელს, რომელიც ჩვენ გვჭირდება. შესაბამისად, აქ ზუსტად მაგაზე არის საუბარი, რომ როდესაც ჩვენ მეტი ძალა გვაქვს ეგრეთ წოდებული market power-ს, როგორც ეძახიან ხოლმე. უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს, რომ დაინტერესებული ხალხი ვნახოთ. დიდ კომპანიებს მეტნაკლებად მიუწვდებათ ამაზე ხელი. მცირე კომპანიებს, როგორც აგერ დავითმაც აღნიშნა, ხო, შეგვიძლია, მაგრამ ეს დაждდება ძალიან ძვირი და შეიძლება არარენტაბელურიც კი იყოს. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ძალებს ვაერთიანებთ, ფაქტობრივად ვაკეთებთ გარკვეულ პროგრამას, რაღაც კამპანიას ვაფინანსებთ ამ შემთხვევაში, რომელიც მე ყველა თითოეულ წევრს გამოადგება თვითონ ცხოვრებაშიც და ბიზნესის განვითარებაშიც. ანუ თქვენ თვლით, რომ თქვენი მაგალითი შეიძლება გადამდებით გახდეს, ასე ვთქვათ, აუცილებლად გადამდები გახდება, იმიტომ რომ გეგმები ამბიციური გვაქვს და გვინდა რომ რეზულტატიც დავდოთ კარგი. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ, ცხადია. მე ხელთ მაქვს ახლა ბროშურა, ვაჩვენებ, ასე ვთქვათ, ჩვენს მაყურებელს, ეს არის მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA
FTA საქართველოში, ეს არის სწორედ ევროკავშირი საქართველოს და გერმანიის ის პროექტი, თანამშრომლობის ის პროექტი, რაზეც გესაუბრებოდით, შეგიძლიათ ამ ბროშურასაც გადახედოთ და შეგიძლიათ დეტალურად არის ახსნილი, რა არის კლასტერი და რა არის მისი უპირატესობები. ნიკოლოზ ბერელიძე, დავით ჯაფარიძე, დავით კიზირია, მათ უსმენდით პირდაპირ ეთერში ბიზნეს კლასტერები საქართველოში. ეს იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა. კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენ სტუმრებს. დღეს ჩვენ ამით უნდა დავასრულოთ 22 საათსა და 45 წუთზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. მუშაობთ, რომ ისევ შეგიგროვოთ ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე.